დღეს პირველად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სტუდენტების ინფორმირების კამპანია დაიწყო. ცესკოს წარმომადგენლებმა იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან დღეს საინფორმაციო შეხვედრა და დებატები გამართეს, რომელიც მიზნად ისახავდა მიმდინარე წლის 15 ივნის დაგეგმილი თვითმართველობის არჩევნებში მათი ჩართულობის გაზრდას და საარჩევნო პროცედურების გაცნობას. ცენტრალური საარჩევნო კომისია საინფორმაციო სახის შეხვედრებს საქართველოს მასშტაბით ყველა უმაღლეს სასწავლებელში გეგმავს. Წელს პირველად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაიწყო ახალგაზრდა სტუდენტების ინფორმირების კამპანია, რომელიც მიზანად ისახავს 2014 წლის 15 ივნისის თვითმართველობის არჩევნებისთვის სტუდენტებისთვის ინფორმაციის მიწოდებას, როგორც საარჩევნო პროცედურებთან დაკავშირებით, ასევე მათი გააქტიურების მიზნით დაგეგმილი გვაქვს სტუდენტური დებატები საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით. ცენტრალური საარჩევნო კომისია მართავს სტუდენტებთან საინფორმაციო შეხვედრას და ასევე გამართება დებატები, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდების ჩართულობის გაზრდას ზოგადად არჩევნებში და ასევე ინფორმირებას არჩევნებთან დაკავშირებით, სტუდენტების გააქტიურებას ამ თემასთან დაკავშირებით და მე როგორც სტუდენტი ვარ ერთ-ერთი მონაწილე აღნიშნული შეხვედრის და ასევე დებატების.